მოგეს ამობით ბატონ ზურა, დიდი მადლობა რომ გვითხობთ დროს. მოგეს ამ ბატონ ზურა, ბევრი განმარტება გაკეთდა თითქოს ამ თემაზე, მაგრამ მაინც საინტერესოა კიდევ ერთხელ ახსნის მოსმენა. პარტიების მათემატიკური გაერთიანება არ იქნება შედეგის მომტანი, დაახლოებით ამ ტიპის ფორმულირებებით მოვისმინეთ. ცხადია რომ ჩვენ მექანიკურ რაღაც მათემატიკურ ერთობაზე არ ვსაუბრობ, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ ავხსნათ, რა არის ფორმულა, როგორ მუშაობს ეს ერთობა, რომელსაც თქვათ არ აქვს რაღაც ფორმალიზებული სახე ჯერჯერობით თან ერთი სუბიექტის ან ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ გითხარით ეს. შეჯობით, ეს არის თანამშრომლობა იმისათვის, რომ ოპოზიციურ ფლანგზე მიღწეული იყოს დიდი გაერთიანება. ჩვენ ვიყავით ბრიუსელში რამდენიმე დღის წინ და იქ დაგვხვდა ინფორმაცია, რომლის გავლენით საქანდო ჩვენ წარმოუწოდებიათ. იგულისხმება ის, რომ წელს ბოლოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით საუბრობთ, არანაირი შეფასება არ იქნება და მომავალ წლის ბოლოს თითქმის 99%-იანი ალბათობით იქნება ისე უარი. და ამის მიზეზი არის ქართული ოცნების დე-ფაქტო დღევანდელი ხელისუფლების, რომლებიც ამდენში უზურპატორები არიან, პოლიტიკური ნების არარსებობა, რომ საქართველომ მიიღოს ეს სტატუსი, გაატაროს ის რეფორმები, რომლებიც ჭირდება ამ სტატუსის მისაღებად. რაც შეეხება ერთობას ამ თემაზეც ვისაუბრებთ, ანუ ეს არის მოლოდინიც მათ შორის დასავლეთისგან ამ ვიზიტმა ასე შტაბეჭდილება. ანუ ამ ვიზიტმა ის შტაბეჭდილებაც დაგიწყო. ეს მოტივი რა იყო? მესმის. ხო, მოტივი იყო პირველ რიგში ეს, თორე გაერთიანებას დიდი ხანია ვცდილობ მეპირადად, მაგრამ ამ შემთხვევაში мотиваცია იყო ეს, რომ რა ვიცი, არჩევანის წინაშე დგას ეს ქვეყანა, საბოლოო ჯამში ჩვენ გავაგზელებ ხელობას ევროპისკენ, თუ გადავეშვებით კიდევ უფრო ღმად ავტოკრატიისკენ, რაც არის რუსეთის ინტერესებში და საბოლოო ჯამში დავრჩებით ამის გამო რუსეთის ორბიტაზე. ხო, რა ვიცი, ჩვენ გონია, რომ ამ სისტემის წინაამდე ბრძოლა ცალკე აღებულ ოპოზიციურ რომელმე პარტიას, რა ვიცი, არ ძალუც, მათ შორის ყველაზე მსხვილ ოპოზიციურ პარტიას რო აიღოს, ამიტომ მიუხედავად ბევრი განსხვავებისა, მიუხედავად პრობლემებისა და წენებისა და მილიონი რაღაცისა აღარ ჩამოვთვლი, ერთადერთი გამოსავალი საბოლოო ჯამში მაინც არის ერთობაში. ანუ ერთობა, მათ შორის ერთობა გულისხმობს რესურსების გაერთიანებას, არის ერთადერთი შანსი, რომ ამ სისტემას დაუპირისპირდეთ ეფექტურად. სხვა შემთხვევაში გაივლის ეს პერიოდის კიდე ერთი წელიც, ოპოზიცია გააგზელებს ისეთ ყოფას და ყოფაში ცხლა არის. მოვა შემდეგ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები და მერე იგივე ოპოზიციური პარტიები, რომლებიც დღეს სკეპტიციზმს გამოთქვავენ ამ ერთი გაერთიანებასთან მიმართებაში, დაიწყებენ მაინც მოძრაობას მაგ მიმართულებით, რომ იქნებ რაღაცნაირად გაერთიანდნენ, იმიტომ რომ მათ შორის ბევრი პარტიისთვის დადგება კონკრეტულად 5%-იანი ბარიერის პრობლემა. ამიტომ მე რასაც ვამბობ და ვაშაძე რასაც ამბობს და ხოშტარი რასაც ამბობს, არის ის, რომ ერთობა უნდა იყოს მართლა რაღაცებზე დაფუძნებული, ამაზე მუშაობა ეხლა არის დასაწყები და არა შემდეგ 2024 წელს რაღაცა მექანიკური ტიპის გაერთიანება, რომელიც ადვილად დაძლევად იქნება ივანიშვილის. კი ბატონო, რა გამოწვევები აქვს ამ ერთობას? ამომრჩევლის თვალით პირველში ამომრჩეველი უნდა მიხვდეს, რომ ეს რაღაც მექანიკური ერთობა არ არის, როგორც თქვით. ის რომ ამას თქვა თუნდაც რაღაც სუბიექტის ან უფრო ფორმალიზებული ხასიათი არ აქვს, ხომ არ იქნება დამაბნეველი, თქვა? აი რა გამოწვევებია ამ მიმართულებით, როგორ ფიქრობთ? არის ეგე ხა ამ წუთის მომენტ ამ მომენტისთვის არის ეს ცხადია დამაბნეველი, იმიტომ რომ რაღაცა შეჩეულ საზოგადოება შეჩეული არის, რომ გინდა თუ არა რაღაცა ეხა უნდა შეიწყას ეს პარტიები, რაღაცა ბლოკი გაკეთდეს, რაღაცა ახალი სახელი უნდა დაარქვა, ზოგი რაღაცა იმსაც უფიქრებს, ხომ ეგეთ რაღაცებს არიან შეჩეული და ეს რაღაც ბუნებრივი პროცესი არის ეხა რა ხდება. ხო, ეს იწოს რაღაცა დაბნეულობას, ანუ მეც ხდება ხომ ფეისბუქზე და ისედაც ლაივშიც ადამიანები მეკითხებიან, რომ რანაირი გაერთიანება ეს და მიწევს ხომ ახსნა, რომ ეს რაღაცა ეხა აწუჩი არანაირი გაერთიანება არ არის, არის შეთანხმება, რომ ამ მიმართულებით ვიმოძრაოთ. ანუ ამოცანა გვაქვს, რომ ეს ქვეყანა დაუბრუნდეს ევროატლანტიკური განვითარების გზას. ამ ამოცანის გადაჭრა ამ ხელისუფლების პირობებში არის გამორიცხული და ეს გასაგებად მითხრეს ევროპაში. არ არსებობს ამის პოლიტიკური ნება, ვისი პოლიტიკური ნებაც არსებობს, არის ის, რომ ეს ოხანაშვილები და კობახიძეები ივანიშვილის თამადობით დარჩება დიდხანს დარჩენ ხელისუფლებაში, დარჩება დიდხანს არ გაუშვან ძალაუფლება ხელიდან, დარჩება დიდხანს გააგზავნონ ჭამა. ამის პოლიტიკურ ნებას ხედავენ ისინი და ეს არის რაღაც არკაც. ხო, ამის დაძლევა, არ ვიცი ვინმეს თუ აქვს, მე ხო ის არ ამაკ კაცო, ვინმეს თუ აქვს რომელიმე პარტიას, არ რომელიმე ცნობად სახეს, რომელიმე ადამიანს, რომელიც ასაც რაღაცა გავლენა აქვს საზოგადოებაზე, ჟურნალის არა სამთავრობო სექტორის მნიშვნელობა არა, თუ აქვს რამე განსხვავებული ფორმულა დადებე, რომ ეგ კი არ არის ივანიშვილის და ამ სისტემის დამაცხების ფორმულა, აი ეს არის ფორმულა, მეც, ელენეც, გიორგიც და ბევრი კიდე მზად არის, რომ ნებისმიერ ეგეთი ფორმულა განიხილოს. ხოთ ეგეთი ფორმულა არ არსებობს. მოკლევადიანი რეცეპტები არ არსებობს. პარტიების წარმომადგენლებთან თუ
Ара, па исседац, როცა მაგ საუბარი პარტიების წარმომადგენლებთან, რომლებიც მათ შორის საჯაროდ გამოხატავენ სკეპტიკურ დამოკიდებულებას ამ გარანტიებისა და მე ვიზიარებ, რომ ბევრი პრობლემა და ბევრი შეფეხება არსებობს ამ გზაზე, მაგრამ სხვა გზა მაინც არ არის, ისე როგორც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელთან, რა ვიცი, უამრავი მეგობარი ხავს, ჟურნალისტებთანაც და პროდიუსერებთანაც, მათ შორის ყველა იძახის და საბოლოო ჯამში გზა გადის ერთობაზე. Ovo skeptikurat arian gaqobili ro randomia chesazdebeli egeti ertoba. Gasagebia skeptisizmi, magan sva gza ar ari. Da una vimozdravat mag mimartulebit. Es ari ris gamos chven, ris gashemots ekha chven tanavsholo. Ki batono, ai koalitsiuri urtiertobebis mtsdeloba iqo aset tipis urtiertobebi tvitmartolobis archonebze bolos. Ai es ra tipis gamotsdileba, vtkvat rotsa akhl tanamshomobaze saubrobt. Ai mashindeli plusebi minusebi tu gaqt gaanalizebuli tu shegzliat gvitkhrat. Плюсы исиқо, ро машинделма ертобамас ки, михват имиса, ро шат ти цариқо рагаца беури партиис ертоба, рандом партиис ертоба иқо, гаачина адамянеб ширцмена, ро рагаца политику спектчи мохта гададжгуфеба да рагаца ертоба шейкра, ромсац шейдзлеба, конде шанси иванишвилис дамарцхебис. То тавари проблема нигилизмис да пессимизмис да уимедобис тавари цқаро дгэс мосахлеобаши. Ари цхадия оппозицию фланкзе арсеули проблемис, мара асеве арис ხელისუფლების წინდა რუსული ხასიათის პროპაგანდა, რომელსაც ჩაუნერგა ადამიანებს, არაფერს აზრი არ აქვს, მაინც ესე დარჩება ყველაფერი, ხან თუ ბიზნეს მომრევი მაინც არავინ არ არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ადამიანებს თავი რაც უნდა დაუბრუნოთ, არის წმენა, რომ გამარჯვება და ამ ქვეყნის შეცვლა არის შესაძლებელი. ხო, აი ამ გამარჯვების წმენის დაბრუნებას ხშირ შემთხვევაში და მეტწილად ხელს უწყობს ერთობის დემონსტრირება. ოღონდ ნაკლზეც მითხარი თქვენ და ნაკლი ის იყო, რომ ეს იყო სწრაფად ნაუცფათევად უშუალოდ არჩევნების დღის წინ შეკრული ერთობა, რომელიც მათ ვერ გასტანა დითხანს, ხო? ამიტომ ეს ერთობა გასაკეთებელია ყველა შემთხვევაში, ოღონდ გასაკეთებელია მართლა გუცბელად და ბევრი რამის გარშემო და პირველ რიგში რასაც მათ შორის მოგვიწოდებენ ჩვენი დასავლელი მეგობრები და რაც ბრიუსელშიც ქონდა ჩვენთან საუბარი არაეთიკაურ მაღალჩინოსანს არის ის, რომ თავარი რაც არის, ხარ ერთობა შესაკრავი საქართველოს ევროპული მომავლისთვის. იმიტომ რომ გვაქვს შესაძლებლობის ფანჯარა, რომელსაც ტოვებთ და ტოვებთ იმის გამო, კიდე გავიმეორებ, ამ ხელისუფლებას და ივანიშვილს კონკრეტულად არ აქვს ამისი პოლიტიკური ნება. სხვა პოლიტიკური ნება აქვს, რომ დიდხანს დარჩა და დიდხანს ჭამონ. თქვენ თქვით, რომ პროპაგანდა მიმუშავა ძალიან აქტიურად ამ ნიჰილიზმის დათესვაზე, ავტორიტარიზმის პირობებში ოპოზიციის პრობლემები, ეს თქვა ცხადი ობიექტური მიზეზია, მაგრამ აი კიდევ რა არის მიზეზი, როგორ ფიქრობთ? ერთგვარი დეპრესიის პოლიტიკურ ველზე თუ შტილის, რომელიც არის, ამაზეც საინტერესოა საუბარი. აა პრობლემები არის უამრავი. რესურსები არ არის. აკეთ პლანზე რესურსები არ არის, საერთოდ. ყოველას უჭირს. აკეთ პლანზე არ არის ერთიანი კომუნიკაციო სტრატეგია. იმათ აქვს გამართული აწყობილი საკომუნიკაციო არხები, რომლებიც ასხავენ უამრავ ფულს, უამრავ ფულს. ეხა გუშინ ჩელი ამბობდა 420,000 თუ რაღაცა არის დახარჯული მარტო იმის ღარიბაშვილის რაღაცა Facebook-ის page-ის რაღაცა პოსტების ბუსტებზე. ხო, ანუ რამხელა რესურსები ჭირდება წარმოიდგინე. აკეთ ამ დროს გააქვს, როცა არ არსებობს ერთიერთობა, გააქვს პრობლემა სერიოზული იმისი, რომ რაღაცა კომუნიკაციის, რა ვიცი, მე ერთს ლაპარაკობ, ვიღაცა სხვა რაღაცას ლაპარაკობს, ვიღაცა სხვა რაღაცას ლაპარაკობს, ეგ პრობლემა არის. პრობლემა არის ის, რომ ოპოზიციური ფლანგი ხა ამ წუთში, მანამ სანამ ერთობა არ იქნება, ვერ ასხივებს იმას, რომ ვერ თავაზობს მოსახლეობას გამოსავალს. ვერავინ ვერ თავაზობს. სარკე აღებული ვერც ერთი პარტია, კიდე გავიმეორებ, მათ შორის ყველაზე მსხვილი ნაციონალური მოძრაობაც კი დღეს არ შეესწევს უნარი, რომ მოსახლეობა შეესთავაზოს გამოსავალი. რატო? იმიტომ რომ არავის არჯერა, რომ ისინი მომგები არიან. ისე როგორც არავის არჯერა, რომ ვინმე არის ცალკე აღებული მომგები. ესეთი წმენა რომ გააჩინო მომგები ხარ, ამას შეიძლება სწორედ ეს ერთობა. და თუ იქნება ესეთი ერთობა, მერე შეგვიძლია მათ შორის ადამიანებს გუცფერად უთხარო, ეს არის გამოსავალი. ეს რეფორმები არის გასატარებელი და ჩვენ როცა მოვალთ ამას გავატაროთ. ეხა ილაპარაკე რამდენიც გინდა. სწორი რაღაცები ილაპარაკე რამდენიც გინდა. მერე რო ილაპარაკე სწორ რაღაცებს რა, ვის აინტერესებს? ახლა ხალხს აინტერესებს სულება. პირველ რიგში ხარ საინტერესებს, აინტერესებს როგორ იღებს ძალაუფლებას ხელში, რომ ის სწორი რაღაცები, რომელსაც შეერა მაგალითად ჩემო მოხდეს თუნდაც, ხო? იმას ხორებაში გაატარებ. თუ არ დაინახარო, მე ამის გამკეთებელი ვარ. ან მე, ან ნებისმიერი სხვა პოლიტიკოსი. რავი, ილაპარაკე სწორი რაღაცები რამდენიც გინდა. მაგითხო არაფერი არ იცვლება. ნაციონალური მოძრაობა ახსენეთ, აქ სააკაშვილის ფაქტორიც განიხილება თქვენთვის მიზეზად ერთგვარად. სააკაშვილის ფაქტორიც და გვარამიას ფაქტორიც კი. მას შემდეგ რა სააკაშვილმა გამოაცხადა, რომ ის ჩაეხსნა ქართულ პოლიტიკას და მას შემდეგაც დააკავეს ნიკა გვარამია, ხო, გასაგებია რომ ნაციონალური მოძრაობა იმ პარტიასაც აღარ გავს, რაც იყო.
არც ის არისო ჩემი აზრით რომ ეს ვასწავებს ხოლმე მაგრამ მაგის შემდეგ საერთოდ გამქრალია ხო ეს არის მოცემულობა და ეს არის რეალობა კეთილი ვიზიტზე უფრო დეტალურად რომ დაუბრუნდეთ ამ თემას ბევრჯერ დეტალურად მოყევით გზავნილების შესახებ აი მაინც საინტერესოა თავად დასავლეთში თუ აქვთ ახსნა ოცნების ქცევის ერთია რომ ეს კრიტიკა ვერ მიიღებთ სტატუსს რომ პრობლემურია კანონ პროექტები ამაზე ისაუბრეთ მაგრამ ახსნა თუ არსებობს რატომ მიქცევა ოცნება ასე რა არის მისი მოტივი ალბათ აქვს თუ გითხრეს უფრო სწორად ასე უნდა და დამბესვიყო ჩვენთან არა ჩვენთან ესეთი ვერსიები არ განხილულა გეტყვით რაც გითხრეს გითხრეს რომ ნებისმიერი ხელისუფლებისთვის ვინც არ უნდა იყოს დღეს საქართველოს ხელისუფლებაში ის მოცემულობა რომ ამ ქვეყნის მოსახლეობის 80% არის ხო ევროპლად განწყობილი და შეიძლება ხა სიღრმეებში არ ესმოდეს რა არის ევროპა და რა არის დასავლეთი მაგრამ მინიმუმ უნდა რომ ქვეყანა გახდეს ევროპის ნაწილი მინიმუმ უნდა რომ მისმა შვილებმა იცხოვრონ ევროპული ტიპის ქვეყანაში და არ უნდა იცხოვრონ რაღაცა გროზნოსნაირ რუსულის გუბერნიაში ეს ნებისმიერი ხელისუფლების იქნება და საჩუქარია და ნებისმიერი ხელისუფლება დავი ძალიან სწრაფად გაატარებდა ისეთ რეფორმებს რომელიც ამ 12 წუთიან იმართებაში დააკმაყოფილებდა ევროკავშირის ევროკომისიის მოთხოვნებს და რატო არაკეთებს ეს ხელს არჩევნებს მოიგებდა შემდეგ ეს მონაცემი რომ დაედო თქვა ამ მოთხოვნებს რა თქო ეს კი, მოიგებდა და ალბათ დიდხანს დარჩებოდა კიდე ხელისუფლებაში, იმიტომ რომ შევიდა და მათ შორის ისტორიაში, როგორც ხელისუფლება, რომელმაც ქვეყანას მოუტანა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. ხო, და რატო არაკეთებსო? სავარაუდოდ არსებობს რაღაცა სხვა ფაქტორები მოქმედებაშიო. რა ფაქტორები ჩვენთან ეს არ განუხილია? სავარაუდოდ შევიდა ვივარაუდოთ, რომ ალბათ რუსეთს გულისხმობენ, მაგრამ კონკრეტულად ჩვენთან არ დაუსახელებია. აი როცა საუბარი იყო თქვა თერთკვარად უარის თქმაზე აი რამდენად დიდ ვადებზე იყო საუბარი ან თქვენ რა მოლოდინი გაგიჩინათ ისინი არიან პროცესის გულშემატკივრები ხომ აი მათი მხრიდან დაახლოებით პროგნოზ რამდენად ჩორეულ პროგნოზებზე იყო საუბარი ან რაზე შეიძლება იყოს მიბმული თერთკვარად ეს თემა არა პროგნოზებზე არ ყოფილა მათ გითხრეს რომ ვერ ხედავენ ამ წუთში პოლიტიკურ ნებას საქართველოს კიდე რომ მათ სულთ ამ 12 პუნქტის შესრულება გითხრეს რომ წესწრის ბოლოს სავარაუდოდ არ იქნება შეფასების მისია ნუ მაღალი ალბათობით რაღაც ალბათობა არის მაინც პატარა რომ იყოს მაგრამ სავარაუდოდ არ იქნება იმიტომ რომ ამ წუთში არანაირი პროგრესი არ არის და რა უნდა შევაფასოთო მათ შორის თქვენს რომ მათ აქვთ პრაქტიკა და გამოცდილება ბერ ქვეყნებთან მიმართებაში ნუ რი ქვეყნებთან მიმართებაში რომ წაუყენები ევროკომისიას ციფის მოთხოვნები და შემდეგ ევროკავშირი დახმარებია ამ ქვეყნებს ექსპერტული ექსპერტების თვალსაჩინო ან ექსპერტები რომ გამოაგზავნონ და ჩაერთონ რაღაც ამ პროცესში და იქიდან გამოგზავნონ ექსპერტებმა დაგეხმარონ ამ პუნქტების შესრულებაში. მაგრამ საქართველოს თამიმართებაში ამას არ განვიხილავთ, იმიტომ რომ ხედავთ რომ პროცესი ყალბიაო და ყალ პროცესში მონაწილეობის მიღება არ გვინდაო და მომავალ წელს ბოლოს ან თებერვალი მარტში დავიწყებთ ალბათ შეფასების დაწერასო და წლის ბოლოს გამოქვეყნდება სავარაუდოდო. და ნუ მაგალი ალბათობით იქნება უარი და უარი იქნება იმის გამო რომ იქ არის პუნქტები ამ 12 პუნქტში დაასახელეს კონკრეტულად ოლიგარქიზაციის პუნქტი და მართლმადიდებლებისთან დაკავშირებული პუნქტი, რომელთან მიმართებაში და ჩვენ არ ველოდებით უბრალოდ რაღაცა ტიპის საკანონმდებლო ცვლილებებს. ეხლა მაგასაც ვერ ხედავთ, მაგრამ არ ველოდებით უბრალოდ საკანონმდებლო ცვლილებებს, ჩვენ გვჭირდება დრო იმისათვის, რომ პრაქტიკაში დავაკვირდეთ და ვნახოთ, რომ ქვეყანაში დასრულდა ოლიგარქიული მართლობა, რომ ქვეყანაში გაჩნდა რაღაც დამოუკიდებელი და მიუკერძებელი სასამართლოს პერსპექტივა, მათ შორის პოლიტიკური კონტროლის გარეშე. და მას ჭირდება დრო. და ეხლა უკვე გავიდა ძალიან ბევრი დრო ისე რომ არაფერი არ გაკეთდა ამ პუნქტებთან მიმართებაში. და შესაბამისად ეხა სულ უფრო ცოტა დრო რჩება, რომ ჩვენ შევძლოთ პრაქტიკაში დაკვირვებაო. აქედან გამომდინარე ამბობენ, რომ ძალიან მაღალი ალბათობით, რადგან დრო აღარ არის საკმარისი, ან ძალიან ცოტა დრო არის დარჩენილი პრაქტიკაში დაკვირვებისთვის, იქნება უარყოფითი შეფასებაო. ბატონ ზურა, მოკლედ მაინც კითხავთ, თქვათ ოფიციალურ განცხადებებში სულ არის მოწოდებები, რომ ოპოზიცია ჩაერთოს ორივე მხარე მიმუშაოს ასე შემდეგ სხვანაირად ვერც იქნება, ვერ იტყვიან რომ თქვათ არ შევიდეს ოპოზიცია, მაგრამ აი მაინც საინტერესოა თქვენი არგუმენტები, რამდენად გასაგები იყო ამ შემთხვევაში იმპოზიციის არგუმენტი, რომ ფორმალურია ეს თანამშრომლობა, ვინც აირჩია ეს გზა, ეს მაინც ფსევდო პროცესის მონაწილეა, ეს რამდენად ახმადი იყო მათთვის, ვისთანაც ჰქონდათ დიალოგი. გააჩნია რა დონის შეხვედრა არის. ჩვენ ჰქონდა შედარებით მაღალი დონის შეხვედრები, ეხლა როცა პრემიერს ხდები, რამდენიმე ქვეყნის დელეგატი საუბარია იქ ქვეყნის ქვეყანაში ასე. თუმცა ვინც კომისიაშია, ვინც უშუალოდ საქართველოს თემებზე მუშაობს. კი, ესე საქართველოს კი, მეც ამ ხალხთან ანუ შედარებით მაღალ დონეზე როცა არის საუბარი, ისინი უფრო დიპლომატიურ ენას იყენებენ და მათი მხრიდან კი, მუდმივად ჟღერდება ეს, რომ რაღაცა საერთო ჯამში რაღაცა ეროვნული კონსოლიდაცია ხელისუფლების და ოპოზიციის არის მნიშვნელოვანი ან საერთო მიზნის გარშემო. თუმცა იმ ხალხთან როცა ქონდა შეხვედრები, რომლებიც უშუალოდ საქართველოსი ამ რეგიონზე და ამ 12 პუნქტზე მუშაობენ, მათი მხრიდან არანაირი მსგავსი მოწოდება არ ყოფილა. ამ ძალიან გასაგებად გითხრეს, რომ კონკრეტულ პრობლემას ხედავენ ქართული ოცნების მხარეს და მაშინ ისიც გითხრეს, რომ იქ არის სულ
ორი პუნქტი აქვს, რამდენიმე პუნქტი, მე მგონი ორია სვედეთი, სადაც ოპოზიციის მხრიდან ხოლმე საჭიროებაა, რომ შევიდეს პარლამენტზე თითი მიაჭიროს, როდესაც აქმე ეხება საკონსტიტუციო ცვლილებებს. სხვა ყველა პუნქტები არის შესაძლებელი ხელისუფლების. იქაც არ ჩანს ხელისუფლების ნება, რომ ამის შესრულებას აპირებდა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზურო, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიაში.